მოგესალმებით, გადაცემა ღვინო მიყვარს. ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება გიორგი ფოცქვერაშვილი, მეღვინე. გიორგის თვითონ ძალიან საინტერესო გადაცემები აქვს, საინტერესოდ ახასიათებს ღვინოებს, ღვინის კრიტიკი, შეიძლება ესეც წარვადგინოთ, გიო. და ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო საკითხებზე, მეღვინეობაზე, სერვისებზე, ასევე დავახასიათებთ რამდენიმე ღვინოს, ძალიან საინტერესოდ. და გვიყურეთ YouTube არხზე Crash 525-ის, თან გამოგვიწერეთ, ასევე Facebook გვერდზე და ყოველი გადაცემა გავა ოთხშაბათ დღეს. მგონია რომ თავისებურად აი თავის დროსაც უსწრებს და რაღაც აი ეს თქვენი მომხმარებელი ვინც არის, ჯერ შეიძლება არც იციან რომ თქვენი მომხმარებელი, პოტენციურად თქვენი მომხმარებლები არიან რა, იმდენად საქართველოსთვის, კი, ევროპაში, ამერიკაში ეს ძალიან ფართოდ გავრცელებული სერვისია და პრაქტიკა, მაგრამ საქართველოსთვის მგონია ძალიან ახალია და ძალიან ბევრი ადამიანი მიხვდება, რომ უი, თურმე რაღაცა 2 და 3 მილიონის დახარჯვა არ მჭირდება, რომ ჩემი მეღვინეობა გავაკეთო, რომ ღვინის წარმოება დავიწყო რა. ჩვენი ნიშა უნდა იყოს ხარისხი. პატარა რაოდენობით ვაწარმოებთ, დიდი რაოდენობით ვაწარმოებთ, უნდა იყოს კონკურენტუნარიანი, მაღალი ხარისხის, უნდა გვესმოდეს ეს მაღალი ხარისხი თითოეულ ბაზარზე განსხვავებულია რადიკალურად, თითოეულ ბაზარზე სადაც შევდივართ, რაც არის ჩვენი პრიორიტეტი, კარგად უნდა გამოვიკვლიოთ ეს ბაზარი, რა არის იქ სტანდარტი ხარისხის, გამოვიყენოთ ჩვენი რესურსი არსებული პროფესიონალების, ჩართოთ ეს პროფესიონალები, გავასინჯოთ, აღვიქვათ რა არის.